ინგა საჭმელს ხო არ შემოგთავაზებდი ოჯახს? მოდით ხო და გავაკეთებ აგერ ჩაის. ისევ ერთი პაკეტი თუ უნდა გააკეთო, სამივე ჭიქა. არ მინდა მაშინ. წყალ-წყალა ჩაი. ესე იგი ამის თვალს ხო არაფერი გამოეპარება რა. ის რატო ვერ დაინახე? მტვერი რო იყო გადმოსაწმენდი, იატაკი რო იყო დასაგველი. სათავისოდ ხედავენ ყველაფერს. იმიტომ ვერ დაინახა, რომ სულ ტელეფონშია ჩამძვრალი. ღამის 4 საათზე დაიძინა გუშინ. შენ რა იცი მე რომელზე დავიძინე? ესე იგი შენც გეღვიძა. მე ტუალეტში გამოიწერეთ არხი თუ გიყვართ კნუტები და დაალაიქეთ თუ გიყვართ გოჭები. დააკომენტარეთ რომელი გირჩევნიათ. ვიყავი გამოსული, მუცელი მტკიოდა. მაგრამ ვერაფერი ვერ ვქენი. დედა როგორ არის ბავში კუჭში შეკრული? უკაცრავად საჭმელს ხო არ ვჭამ? ტყუილ სუფს გავაკეთებ დღეს და შეჭამე. იქნება გიშველოს. ტყუილი სუპი რა არის? რა და შეგნით ხო აქ ბოსტნეული, კომბოსტო, კარტოფილი, მწვანილები. ტყუილია ყველაფერი. ანასტასია ჭამას რომ მორჩები, მაგიდა დამხვდეს მილაგებული. თორე ისევ საჭმლის გარეშე იქნები იცოდე ორი დღე. აუ, მტკივა მუცელი, კიდე რო დავლიო ნახშირი. ხო ხედავ მამარიკო რომ არ გშველის ნახშირი. პერედოზი არ მოგივიდეს კაცო. სამი ლისტი დავალევინე უკვე. ვაიმე ოყნა გავიკეთოთ მამარიკო და ეგრევე გახვალ კუჭში.